Okay, so first of all, good morning. პირველში გამარჯობა. It's nice that we still კეთილი იყო have თქვენი so many მოგზაურობა. people. მისასალმებელია რომ But ამდენი before ხართ. the third day at 9:30. რადგან უკვე ვღელავდი რომ მესამე დღე არის და საღამო და უნდა ვილაპარაკოთ აქტიურ სწავლებაზე და გაჩვენოთ So ძლიერ I პრეზენტაცია. hope that you will still, of course, be. იმედი მაქვს ისევ დაინტერესებული იქნებით ამ ტრენინგით. I'm very happy that. ძალიან მიხარია რომ შემიძლია გესაუბროთ პრობლემებზე დაფუძნებული სწავლების შესახებ, Learning method რადგან ეს არის სწავლების that I მეთოდი, wasn't aware of. რომელიც არ ვიცოდი 6 So წლის I წინ. started my career in Vienna. ჩემი კარიერა დაიწყე ვენაში უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ There was a seminar, და 70 students. ჩვენ ქონდა იქ სემინარები 70 სტუდენტი დიდ ოთახში Talks, but that's it. ლექციას ვატარებდით, დისკუსია გქონდა, I remember the 5 good words. მაგრამ სილში შეხდებოდა რომ მახსოვს 5 კარგი სტუდენტი და დანარჩენი არც ისე კარგი სტუდენტი. Learning, I think it might sound quite familiar. ეს არის ჩემი სწავლების გამოცდილება და შეიძლება თქვენცაც ნაცნობი იყოს. It is also how I was used to study. We sit in a big room. მეც ასევე სწავლობდი დიდ სასწავლო ოთახში და ვცდილობდი მომითმინა. And then I came to Maastricht University. შემდეგ მოვედი მასტრიხტის უნივერსიტეტში და პირველი დღე მქონდა PBL ტრენინგი, რომელიც problem based learning, ანუ პრობლემებზე დაფუძნებული სწავლების Put ტრენინგი. in a room and people told me, this is now what you're going to do. შემიყვა ეს ოთახში და მითხრეს ეს არის რაც უნდა აკეთო. And it took me a couple of years to actually figure out. რამდენიმე წელი დამჭირდა რომ გამიგო რას ვაკეთებ და Again, I რატო just want to give ვაკეთებ. you in this next 1.5 hours a kind of idea what problem is მინდა რომ doing. შემდეგი საათნახევარი დავუთმოთ Don't რა expect to არის leave the room and really know. პრობლემაზე დაფუძნებული სწავლება და არ მოელოდეთ რომ ოთახს Oh, this is now how we do it in practice. არ მოელოდეთ რომ ოთახს დატოვებთ ისე რომ ამ მეთოდის შესახებ ყველაფერი გეცნობათ. For this we will do the უბრალოდ მთავარ იდეას გაგაცნობთ და პრაქტიკაში განხორციელების შესახებ ვისაუბრებთ ონლაინ So ტრენინგზე. the promotion, Alexander mentioned, we have 3 different trainings. Of course, I look forward. სამი ტრენინგი ჩატარდება და იმედია ყველას ნახავთ ხალხი. In terms of structure, სტრუქტურის I will take მიხედვით approximately 20-25 minutes დაახლოებით to tell you a 25 bit about წუთს the logic. დავუთმობ ლოგიკის შესახებ What's საუბარს, the rational idea რა არის behind it? მთავარი იდეა And then afterwards we'll do a ამის practical ამის exercise. უკან. That's why you got და the შემდეგ thing. გავაკეთებთ პრაქტიკულ სავარიშოს, რის გამოც დარიგებული გაქვთ ქაღალდის ფურცლები. And also the numbers. So please don't throw them ასევე away. ნომერი გთხოვთ, არ Keep გადავდოთ them, at და least for the შეინახეთ next ის half hour. შემდეგი საათებით. But before we go there, მაგრამ სანამ ამას შევეხებით, მინდა განვიხილო რაღაც. I want you მინდა რომ to close your eyes. დახუჭოთ თვალები Close your eyes and think და about the გაიხსენოთ last time you learned something. უკანასკნელი დრო, როდესაც რაღაც ისწავლეთ. აუცილებელია რომ თვალები დავხუჭოთ და ზოგს შეუძლია ზოგს შეუძლია ვიზუალიზაცია თვალების დახურვის გარეშე. მაგრამ შეგიძლიათ როგორც It's absolutely fine, but just think about something the last time you learned something. ფიქრეთ იმაზე იმ დროზე, როდესაც რაღაც ისწავლეთ ბოლოს. Have something really რამე ჰობი წიგნი წაიკითხეთ, რამე კვლევა. okay. Try to get a picture. წავიდგინეთ სურათი. You can choose whatever. შეგიძლიათ Try to ნებისმიერ create a რამ. picture in your head. რაც გამოსახულება შექმნით გონებაში, როცა ამას აკეთებ. Okay? Yeah? And my first question to you would be, why do you think was this a positive experience for you? ჩემ პირველ შეკითხვა ის იქნება, რომ რატო არის ეს, რატომ ფიქრობთ, რომ ეს იყო თქვენთვის დადებითი Learning გამოცდილება? experience, something where you thought, yes, I was excited. Yes, I learned, liked learning something. რაც წარმოიდგინეთ, არის თუ არა ესეთი, რომ კი რაღაც, ანუ მომწონდა, რასაც სწავლობდი და მაინტერესებდა. Yeah? You have the picture? Okay. And
მინდა რომ ცოტა უკან დავრუნდეთ and try to identify და ცადოთ რომ when we talk about deep learning. ცადოთ იდენტიფიცირება What do you think are the factors? იმისა თუ რა ახდენს ჩვენზე ზეგავლენას როცა ლაპარაკობთ ღრმა სწავლებაზე. ანუ რა ახდენს გავლენას რაც გვაიძულებს რომ If you ვისწავლოთ. want, you can use the small cards to write down. Let's perhaps take a minute for შეგიძლიათ everyone პატარა to get ჩანაწერები some ideas, გააკეთოთ and და then we collect. რამდენიმე წუთს მოგცემთ რომ იდეები მოიფიქროთ და შემდეგ თქვათ. Sorry, just a test. Yeah? I already heard Maxime saying interest. გაიგონა რომ მაქსიმმა თქვა ინტერესი. Sorry, just a interest, practical application. პრაქტიკაში გამოყენება. Okay. So you mean that you see in the end that you learned? That goes very interesting. Goes with interest very much. That you so in the end interesting. define why you want to engage. ანუ სწავლების შემდეგ Other things. ხედავ შედეგებს. Let's take this side of the room. So if you have I'll be just collecting ideas. უბრალოდ იდეებს ვაგროვებთ და არ შეიწყუდოთ თავი. Very interesting. Of course, the question is it about skills or is it about the content? მნიშვნელოვანი ასევე კითხვა დავსვათ, რასაც ვსწავლობთ. მნიშვნელოვანია, უფრო მეტად მნიშვნელოვანია იქ შინაარსი თუ უნარები, რასაც ვიძენთ. It doesn't matter. They're just collecting. Okay? But of course, this idea, do you want to rather learn a skill or do you want to learn factual knowledge? კითხვა არის ესეთი, რომ შენი მიზანია უნარის შეძენა თუ ფაქტობრივი ინფორმაციის მიღება. Yes, Maxime. Exactly. And something we will not do so much today, but in the online training, group dynamics relates to that very much. ჯგუფის A lot დინამიკა of what we do in Maastricht is the first two sessions making students feel comfortable in their group. მაასტრიხტში ესეთი პრაქტიკა ვაქვს, რომ პირველი ორი სესია არის იმისთვის, რომ სტუდენტებმა თავი კომფორტულად იქნონ. 15 of them, not only the 2 or 3 that normally are quite active anyway. ეს იმისთვის ხდება, რომ ყველა გახდეს საბოლოოდ ჩართული და არა მხოლოდ ის ორი ან სამი, რომელიც ისაც აქტიურად ერთვება და კომფორტულად გრძნობს ნებისმიერ გარემოში. Maxime, მაქსიმუმ time and space. დრო A და very სივრცე. interesting factor too. Something I will come back later. ასევე საინტერესო ფაქტორია, რომელსაც შემდეგ When დავუბრუნდეთ. we let students actively learn, they need more time. And they როდესაც სტუდენტებს ვაძლევთ საშუალებას, რომ აქტიურად ისწავლონ, მათ სჭირდებათ დრო და So what სივრცე I და had to ადგილი. read as the hard way in Maastricht was, if I really want to take active learning seriously, I cover a bit less content. Because if I just give the lecture and move on, მაასტრიხტში რაც რთულად ვისწავლე არის ის, რომ თუ მინდა აქტიურად ჩართო მოსწავლეები, სტუდენტები სასწავლო პროცესში, უფრო ნაკლები ყურადღება უნდა გავამახვილო შინაარსზე, ანუ ყველაფერი არ უნდა ვუთხრა და უნდა მივცე საშუალება თვითონ it goes ამოაჩინონ much more რაღაცები. quickly. Then if I let students discover topics themselves. And also resources. I use different resources. ასევე მასალები არის ერთ-ერთი ფაქტორი. I read something, I watch something, I hear something. Also, trying to deliver to different learning styles. There's something ასევე მნიშვნელოვანია, რომ სცადო სხვადასხვა მიწოდების გზებით ინფორმაციის გადაცემა სტუდენტისთვის. I think. Sorry. Exactly. Positive experiences in learning. I think something very important. დადებითი გამოცდილებების სწავლის პროცესში, რაც ასევე მნიშვნელოვანია, Space and
რაც ძირითად შემთხვევაში იმ დროს ხდება, როდესაც სწორედ აძლევ დროსა და სივრცეს. But და again, ასევე I sometimes see უკავშირს. those first years, and I'm always surprised at how unsecure they actually are. პირველ კურსელებს ან პირველ კლასელებს კონი სტუდენტებზე ლაპარაკი გაკურებული ვარ, როცა აღმოვაჩენ თუ რამდენად მორცხვები არიან About სამდაში. little things. Of how და little they actually ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ძალიან პატარა რაღაცებს. see that they are doing a good job, for example, in sharing when reporting back. So I think very important taking the two together, having space and time for making sure we also point out the positive things. ხო, ესენი ერთმანეთს უკავშირდება, რომ ანუ სტუდენტს უნდა ქონდეს დრო და სივრცე და პოზიტიური გამოცდილება სწავლის პროცესში. ახლა ანუ მნიშვნელოვანია კიდევ განვიხილოთ როგორ ჯგუფზე საუბრობთ. თუ საუბრობთ ჯგუფზე, რომელიც ახლახანს შეიქმნა, თუ საუბრობთ ჯგუფზე, რომელიც მანამდე შეიქმნა და მერე მოგვიწია ჩვენ მასთან შეხება. შეიძლება ჯგუფი იყოს მანამდე ჩამოყალიბებული, რომელთანაც ჩვენ გვიან მოგვიწია მუშაობა და ამ ჯგუფს თავისი სტრუქტურა აქვს, ლიდერები ყავთ. მე მქონია ესეთი გამოცდილება, სადაც ჯგუფში იყო სტუდენტი, რომელიც მიიჩნეოდა, რომ იყო გენიოსი, ძალიან ჭკვიანი და სხვა სტუდენტებს სხვენოდათ, რომ ესაუბრათ მისი საწინააღმდეგო აზრის გამოთქმის სხვენოდათ და მასზე ადრე აზრის დაფიქსირების განიკავებდნენ თავს. ამის გამო მიმაჩნია, რომ მნიშვნელოვანი შეკითხვაა თუ როგორ უნდა ვიმუშაოთ ესეთ ჯგუფებთან მარტივად და როგორ მოვახერხოთ ესეთი ჯგუფების რესტრუქტურირება. რომ ყველა სტუდენტის ინტერესი გამოვხატოთ და Again, a very important comment. It goes back also to this positive, making for the shy ესეც კვლავ უკავშირდება პოზიტიურ გამოცდილებას. მეც მქონია ესეთი გამოცდილება, რომ შეიძლება ყავდეს მორცხვი გოგო სტუდენტები, მაგალითად, როდესაც ხედავ, რომ სრულყოფილად აკეთებენ ნოუთებს, ყველა ფერებს იყენებენ ნოუთებისთვის, ხედავ, რომ უსმენენ და ხედავ, რომ აქტიურად არიან მოსმენაში ჩართულები. თუმცა ვერასდროს ბედავენ, რომ თქვან რაღაც. და ამ პრობლემის აღმოსაფრთხოებაც დროისა და სივრცის შექმნა სტუდენტებისათვის მნიშვნელოვანია. და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელი ჩემთვის, როგორც ინსტრუქტორი, მასწავლებელი და კომუნიკატორისათვის. რომელსაც ასევე დაუბრუნდებით და განვიხილოთ. სტუდენტის ჩართულობა ასევე უკავშირის მიცემა სტუდენტისათვის მისი როლის შესახებ ჯგუფში. ბევრი საკითხი წარმოიშვა, რომელსაც დაუბრუნდებით, რადგან რომ თუ ჩვენ მოგწონს სწავლა, სტუდენტებსაც მოსწონს სწავლა. რთული რამ პრობლემაზე დაფუძნებულ სწავლებაში არის ის, თუ როგორ გადავთარგმნოთ ეს რაღაცები, რაც ჩვენ ისედაც ვიცით პრაქტიკაში და ჩავრთოთ ყოველდღიურ სწავლის პროცესში. ამისათვის მინდა რომ მოკლე კონტურები მოგცეთ, რა არის მთავარი იდეა პრობლემაზე დაფუძნებული სწავლების. მიმაჩნია, რომ ეს მნიშვნელოვანია, რადგან აქტიური სწავლება და
სწავლება რომელშიც ცენტრში სტუდენტია much ეფუძნება students that you have. It სტუდენტებს რომლებიც really varies. ყავთ. What is the background of the students? ხო, ძირითადად უდიდესი მნიშვნელობა აქვს რა წარსულიდან მოდიან ეს სტუდენტები, რომელ ინსტიტუციაში ხართ, როგორი დისციპლინა აქვთ. So I think sometimes it's very difficult to just take one. ზოგჯერ ძალიან რთულია რომ უბრალოდ ერთი დავალება აიღო და ნებისმიერ ადგილას გამოიყენო. მნიშვნელოვანია რომ გავიგოთ თითოეული დავალების უკან მდგარი ლოგიკა, რადგან შემდეგ ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ამ მასალების ისე მოდიფიცირება, რომ მოვარგოთ განსხვავებულ გარემოებს და კონტექსტებს. And again, I just want to give you a first idea. We will discuss this later on. უბრალოდ ზოგადი იდეა მინდა განახოთ, რადგან ამას შემდეგ უფრო დეტალებში განვიხილავთ ონლაინ ტრენინგზე. But generally, მაგრამ ზოგადად we have three ჩვენ გვაქვს სამი მთავარი პრინციპი, რომელიც ურთიერთდაკავშირებულია, მაგრამ about them as separate. ჯობს განვიხილოთ ცალ-ცალკე. To understand. But But I think it's also very important to consider that problem-based learning is considered as a process. მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია რომ გავიგოთ რომ პრობლემაზე დაფუძნებული სწავლება მიჩნეულია როგორც პროცესი. And again, then it comes in as the content, of course, is important in this process, but also skills. და ისე უნდა ვთქვათ რომ უნარები ისეთივე იმდენადვე მნიშვნელოვანია როგორც შინაარსი გასაცვლელ სწავლაში. Something we have discussed also quite a lot in the last 2 days. რაც ანუ მანამდეც განვიხილეთ. The first rationale that I think is very პირველი important იდეა to რომელიც consider ძალიან is that მნიშვნელოვანია problem-based learning is გასათვალისწინებლად student-centered. მე მეჩნია რომ არის რომ პრობლემაზე დაფუძნებული სწავლების centrში სტუდენტია და ეს არის Now you აქტიური read it a სწავლის lot. პროცესი. Yes, student-centered. Students should do something, and it should be active learning. რომ ანუ სტუდენტები რაღაცას უნდა აკეთებდნენ და ეს უნდა იყოს აქტიური სწავლის პროცესი. But what does it actually mean? And I მაგრამ რას think it's ნიშნავს hard ეს to distinguish სინამდვილეში between the students და ამის გააზრება ვფიქრობ გვეხმარება გავარჩიოთ სხვადასხვა ტიპის სტუდენტები. სტუდენტები რომლებიც შინაარსს იგებენ, the question რომლებიც that you want to answer. განსაზღვრავენ კითხვებს, რომელზეც პასუხიც სჭირდებათ. The interest. სტუდენტები რომლებიც საკუთარი ინტერესებს განსაზღვრავენ. It's the students who give relevance to the topic. სტუდენტი რომელიც საკითხის რელევანტურობას იაზრებს, რომელსაც განვიხილოთ. And then you have the active learning of the students in making sure their group works. And then we come და ასევე გასათვალისწინებელია აქტიური სწავლება და უზრუნველყოფა იმისა, რომ ჯგუფი მუშაობს. Of course, then it depends very much on group dynamics. ხო და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დაფუძნებულია ჯგუფის The დინამიკაზე. whole idea is there is თავი იდეა არის ის, რომ when ჩვენ we სწავლთ know when- უკეთესად, როცა ვიცით რატო I ვსწავლობ. can tell my students you have to know the EU institutions. შემიძლია უთხრათ ჩემს სტუდენტებს, რომ უნდა იცოდეთ თქვენი ინსტიტუციები, Just as an example. რადგან გამოცდა არის ეს. But when we get them to მაგრამ discover the institutions, როცა ვაძლევთ საშუალებას რომ აღმოაჩინონ ამ ინსტიტუციების რაობა, because they find something relevant. რადგან ისინი მათში რაღაც For რელევანტურს example, ხედავენ. we have an assignment where it's about you are fed up with EU მაგალითად შეიძლება გქონდეს დავალება, რომ თქვენ მობეზრებული გაქვთ politics and you want to რაღაც ევროკავშირის პოლიტიკა influence something. და გინათ რომ მასზე გავლენა მოახდინოთ რაიმე მხრით. სად უნდა წახულოთ So that they და რა actually learn, გააკეთოთ. okay, I need to know faction. სამში ისინი სწავლობენ, რომ იაზრებენ, რომ რაღაც ფაქტობრივი ცოდნა სჭირდებათ, რომ ეს კონკრეტული It gives პრობლემა relevance to it. გადაჭრან. ხო და ეს აძლევს საკითხს რელევანტურობას. That's the idea of this first principle. ეს არის აი იდეა, რომ სტუდენტები იაზრებენ რას In the რატო end, სწავლობენ. find their learning objectives. ისინი განსაზღვრავენ საკუთარ სასწავლო ობიექტს. So in practice, that means I, as an instructor, პრაქტიკაში ეს ნიშნავს, რომ decide as I set the topic. ინსტრუქტორმა მე შევქმენი დავალება, რომლითაც And later on, ვაძლევ მათ triggers. I already passed around the sheets of paper. I brought you one of these triggers. We call them assignments. ჩვენ მათ ვეძახით დავალებებს, Which normally is a short text, რომელიც შეიძლება short იყოს text, it პატარა can be a picture, ტექსტი, it can be ფოტო, something. ვიდეო ან Let's say, სხვა რამე, Look at რომელსაც this. უბრალოდ This is ვანახეთ our trigger. ჯგუფს და ეს არის ჩვენი It's ტრიგერი. then up to
შემდეგ უკვე სტუდენტებზეა რომ განსაზღვრონ რა არის puzzle, რა არის ამოცანა. რა არის საინტერესო რამ რაც უნდა აღმოაჩინონ ამ ობიექტის შესახებ და დასვან კითხვები. რომელზე პასუხიც გვაინტერესებს. ეს აძლევს სწორედ რელევანტურობას სწავლას. და სტუდენტები ამას აკეთებენ აქტიურად. რაც ნიშნავს რომ მე იქ ვარ ტუტორი, მაგრამ სტუდენტებს მიყავთ მსვლელობა. ერთი სტუდენტი მყავს დაფასთან, რომელიც აკეთებს ჩანაწერებს. ეს ანუ ამაში გამოიხატება სწავლების აქტიურობა. რომ პროცესი მიდის ჯგუფის მიერ. ჩემი მოვალეობა როგორც ტუტორის არის რომ უზრუნველყო რომ პროცესი არ წავა არასწორი მიმართულებით და დავეხმარო მათ სწორი რაღაცები განიხილონ და უკავშირი მივცენ. ეს არის პირველი პრინციპი. მთავარი იდეა ის არის რომ დასასრულში ცხადი ხდება რომ სტუდენტები აქტიურ დისკუსიაში იმეორებენ კვლევის პროცესს. ეხლა როდის ჩაატარეთ ბოლოს კვლევა, რაღაც დაინახეთ, ამან თქვენი ტრიგერი გამოიწვია, დასვით საკვლევი კითხვები და პატარა ნაბიჯებით მიხვედით ამოხსნამდე ამოცანას. იდეა არის ის რომ სტუდენტები ასეთი პროცესით ემსგავსებიან ახალგაზრდა მკვლევარებს, რომელიც ხსნიან puzzles. ამ იდეის ერთ-ერთი მთავარი კონცეფტი ისაა, რომ შევქმნათ ისეთი რაღაც, რითიც დავიჭერთ სტუდენტების ინტერესს. რა ხდის სწავლებას რელევანტურს? მეორე რამ რაც უფრო მეტად ნევროლოგიური კვლევიდან მოდის არის ის რომ სტუდენტები სასწავლო მასალის რელევანტურობის განსაზღვრის შემდეგ სტუდენტებს სასწავლო მასალის რელევანტურობის განსაზღვრის შემდეგ შეუძლიათ დააკავშირონ მიღებული ცოდნა მანამდე არსებულ ცოდნასთან. და ეს შეიძლება იყოს მრავალფეროვნად გამოხატული, მით უმეტეს მაშინ, როდესაც სტუდენტები ყავს სხვადასხვა დისციპლინებიდან და ისინი ხედავენ ერთი და იგივე საკითხს, განიხილავენ ერთი და იგივე საკითხს, მაგრამ აკავშირებენ სხვადასხვა რაღაცებთან, რაც წაუკითხავთ მანამდე უსწავლიათან ტელევიზორში ნახავთ. მაგრამ თავი იდეა ის არის, რომ ჩვენი ტვინი ინფორმაციას უფრო უკეთესად ინახავს, როდესაც ის აკავშირებს იმასთან, რაც მანამდე იცი. და ეს არის ისაც ვაკეთებ ხოლმე. თავი ის არის, რომ სტუდენტები არ არიან ცარიელი ქაღალდის ფურცლები. იქ უკვე რაღაც ცოდნა აქვთ და ჩვენ ვამატებთ და ეს დამატებითი ცოდნა, ანუ ახალი მიწოდებული ცოდნა რადგან დაიმახსოვრს, ამისათვის უნდა შეძლოს მან რომ წარსულ ცოდნასთან დააკავშიროს. და ეს წარსულ ცოდნასთან დაკავშირება უნდა მოხდეს, ან წარსული ცოდნა შეიძლება იყოს უნივერსიტეტში მიღებული ცოდნაც, ან ყოველდღიურ ცხოვრებაში მიღებული ცოდნა. იყო პირველი პრინციპი. მეორე პრინციპი არის რომ პრობლემაზე დაფუძნებული სწავლება არის კონსტრუირებული და კონტექსტუალიზებული. და ეს ემყარება იმ იდეას, რომ არ არსებობს დამაგრებული ცოდნა. მაგრამ ყოველი ცოდნა არის ანუ
მეორე პრინციპი დაფუძნებულია იმ იდეაზე, რომ არანაირი ცოდნა არ არის დამაგრებული და უცვლელი. ნებისმიერი ცოდნა არის კონსტრუირებული და ცოდნის მიღების პროცესი არის ნამდვილში აზრების ჩამოყალიბების და მიმოცვლის პროცესი. So learning is not about knowing how many members of parliament are there. დასწავლაში არ არის მთავარი ის, რომ მაგალითად ისწავლო რამდენი პარლამენტარი არის პარლამენტში. But learning is understanding, being able to put different pieces together. სწავლა ის არის, რომ ისწავლო სხვადასხვა განსხვავებული ნაწილები, როგორ დააკავშირო ერთმანეთთან. და საბოლოოდ ეს ფაქტობრივი ცოდნა სცადო რომ გამოიყენო ამოცანის ამოხსნის პროცესში. The beauty if you have a good assignment like this is that in the end students learn how to argue. თავარი შვენიერება პროცესის არის ის, რომ თუ გაქვს კარგად კონსტრუირებული კარგად ჩამოყალიბებული დავალება, საბოლოო ჯამში სტუდენტები სწავლობენ როგორ იკამათონ. It's not about learning factual knowledge, but they learn that they have to use certain knowledge as evidence to make an argument. რომან სტუდენტები არათუ ფაქტობრივ ცოდნას იღებენ პირდაპირ, არამედ იაზრებენ, რომ რაღაც ფაქტობრივი ცოდნა აუცილებლად საჭიროა იმისათვის, რომ ამ ფაქტობრივ ცოდნაზე დააფუძნონ თავიანთი არგუმენტი. I think again it comes back to the skill of academic deliberation. That's in the end exactly what we want our students to learn. რაღაც აკადემიური შეთანხმების პროცესს ემსგავსება, რომ ანუ წესები გაწერილია და ყველა ერთი და იგივე ერთნაირად იქცევიან რა სწორად გამათო. It's not black and white. რომ ანუ აქცენტს არ გააზრებული, რომ არ არსებობს შავი და თეთრი. But there's a lot of how and why questions. მაგრამ არსებობს ბევრი კითხვა იმის შესახებ, თუ როგორ და რატო. And that's exactly normally what should happen in these tutorials. და ეს არის ზუსტად ის რაც უნდა ხდებოდეს ამ ტუტორიალებში. The second element, and that comes back to this contextualized. მეორე ელემენტი, რომელიც კონტექსტუალიზებას ეხება, არის ის, რომ students give relevance to their learning, and they actually solve puzzles. They are not learning knowledge because they have to know knowledge, but they're able to apply it in practice. სტუდენტები არ იღებენ ცოდნას იმიტომ, რომ უბრალოდ გააზრებული აქვთ, რომ ეს ცოდნა უნდა მიიღონ, არამედ იმიტომ, რომ მათ შეუძლიათ შემდეგ ეს მიღებული ცოდნა პრაქტიკაში გამოიყენონ. Because they learned it in a context. ის ისწავლეს კონტექსტში. Again, this example when I teach my students about it. ანუ ისე მაგალითს მოვიყვან, რომ როდესაც ინსტიტუციების შესახებ ვასწავლებ სტუდენტებს, ერთადერთი არის ის, რომ ანუ შენ გინდა რომ რაღაც შეცვალო ევროკავშირში. მიდიხარ პარლამენტში, კომისიასთან ან საბჭოსთან. The idea is that once they understood decision making or policy making. იდეა ის არის, რომ როდესაც ისინი გაიაზრებენ, როგორ ხდება ევროკავშირის ინსტიტუციებში გადაწყვეტილების მიღება და პოლიტიკის ჩამოყალიბება. They can then also go and apply this knowledge to other contexts. მათ უკვე შეუძლიათ, რომ ეს ცოდნა სხვა კონტექსტებს მოარგონ. Because they learned it. რადგან ეს დაისწავლეს კონტექსტში. So that's the second one. ეს მეორე პრინციპი და მესამე პრინციპი არის ის, რომ ამას ვიაზრებ, რომ შედარებით რთულია. აქ ისევ მაასტრიხტის უნივერსიტეტში ჩამოყალიბებული პრაქტიკა შემოდის. ჩვენ ძალიან გაგვიმართლა, რომ ყველა ჩვენი სემინარი არის მაქსიმუმ 15 სტუდენტიანი. 15-დან მინიმუმ 15-დან მაქსიმუმ 50 სტუდენტი. That means we really have a collaborative group. I realize it's sometimes a bit difficult, and here again the structural background of Maastricht comes in. The
we are very lucky because all our seminar groups are 15 students, maximum 50 students. ხო, ანუ მესამე პრინციპის განხილვისას, ანუ ვიაზრებ, რომ შედარებით რთულია და აქ ისევ მაასტრიხტის სტრუქტურა ზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანუ გაგვიმართლა, რომ ყველა სემინარი არის მაქსიმუმ 50 სტუდენტიანი, რაც ნიშნავს, რომ შეგვიძლია ნამდვილად კოლაბორაციული ჯგუფი შევქმნათ, რომ ყველა ჩაერთო. Our idea is from სტუდენტები მართავენ პროცესს. They learn, of course, how to work in a group. სწავლობენ როგორ იმუშავენ ჯგუფში. They learn how to share, they learn how to use როგორ whiteboard, გააზიარონ ინფორმაცია, როგორ გამოიყენონ დაფა. each other. აი ეს I'm ერთმანეთისგან sometimes surprised by სწავლობენ. giving feedback. I see some ზოგჯერ როდესაც ვაძლევთ უკავშირს, but actually the other group members are much better in giving feedback. ხო, ან ზოგჯერ გაუგნებული ვარ, რომ როდესაც უკავშირის მიცემას გადავწყვეტ, ჯგუფის წევრები ერთმანეთს უკეთეს უკავშირს აძლევენ. The other students, they're very aware of, they're seeing what works well and what doesn't. ძალიან ანუ კარგად იაზრებენ რა მუშაობს კარგად და რა არა. And again, this is this collaborative element in terms of skills. But there's also ახლა ეს უკვე არის ჯგუფში მუშაობის უნარებს ეხება. collaborative element in terms of conflict. And that is that when students come back and compare how they answered the questions, they can actually test if they understood the reading or the answer to their question correctly. And again, because most of the time it's about arguing, the idea is I interpreted a certain text in a certain way. You might read the text. მთავარი ისაა, რომ სტუდენტები ერთმანეთისაგან სწავლობენ პროცესში, როდესაც მაგალითად განიხილავენ უკვე ხმამაღლა რაღაც მაგალითად განხილულ ტექსტს და კითხვებზე პასუხის გაცემას იწყებენ. ამ დროს ხვდებიან, რომ ინტერპრეტირება ხდება სხვადასხვანაირად. შეიძლება მე არასწორად მოვახდინო ინტერპრეტირება, მაგრამ როდესაც ამას ჯგუფურად ვაკეთებთ, ეს არ დამაბრკოლებს და სხვისგან მოსმენილი სწორი ინტერპრეტაცია ამეხმარება პროცესის შემდგომ სწორად წარმართაში. But when we talk to each other, you might actually figure out we don't agree. And then და ანუ როცა ორი სხვადასხვა ინტერპრეტაცია წარმოიშვება, მე უკვე მსჯელობა იწყება და ანუ სწორის პონა ხდება შესაძლებელი. Why do we not agree? How come we looked at the same evidence and came to different conclusions? This is really what they call the viability test. Did you go and actually have this check? Oh, did I actually understand? Again, ხო, ანუ ყოველთვის ამ პროცესის დროს ყოველთვის ხდება საკუთარი თავისთვის ესეთი კითხვის დასმა, რომ რაც წავიკითხე, სწორად გავიგე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ანუ სხვა ინტერპრეტაციები ერთმანეთს რო ხდება, შეიძლება დაფიქრდე, რომ ერთმანეთის ეწინააღმდეგება ეს ორი ინტერპრეტაცია ერთი და იგივე ტექსტის შესახებ. და ანუ რომელიღაცა უოჭველი ცდება, ან ორივე ცდება და რაღაც საერთო პასუხი ნეკვა. ეს უკვე შინაარსთან დაკავშირებული კავშირია. And that comes back to what Maxim was saying about time and space. ერთი პრაქტიკული რაღაც რაც მე ამოვაჩინე გამოცდილებიდან და ასევე ეხმარება იმას რაც მაქსიმმა თქვა სტუდენტისთვის დროისა და სივრცის მიცემის შესახებ არის რომ სტუდენტები კარგად სწავლობენ როცა ისინი მოდიან და რაც ისწავლეს ერთად თავიანთი სიტყვებით გიხსნენ. Everything about the council. And when they come back and have to describe something, they will need much more time. So normally instead of going like this is the answer, they go like this. But this ხო, ანუ მაგალითად მე შემიძლია რომ სტუდენტს აუხსნა ევროსაბჭოს მოწყობა 300 სიტყვაში. მაგრამ როცა მოდიან და მე მიხსნიან იმას, რაც მე ავუხსნენ იმას, უფრო მეტი დრო და ბევრი სიტყვა სჭირდებათ. პირდაპირ არამედ ესე შემოვლით იწყებენ ახსნას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია სტუდენტისთვის, რომელიც მან უნდა გაიაროს ფიქრის პროცესი. Sometimes they bring the quotes and then they read them to each other and no one understands what they mean.
And then the next time is that actually they have to formulate it in their own words. So what does it actually mean what we read there? And that's a very ხო, ანუ მნიშვნელოვანია, რომ თავიანთი სიტყვებით შეეძლოთ მიღებული ინფორმაციის გადმოცემა, რადგან ამ დროს ირთვება ფიქრის პროცესი, როდესაც ანუ უფრო იაზრებენ რა ისწავლეს. important process that is linked to this collaborative engagement for students. That's in the end the three principles. ეს არის What you see in practice, not all three principles ეს იყო სამი პრინციპი პრობლემაზე დაფუძნებული სწავლების. are always there to the same extent. მაგრამ პრაქტიკაში ყოველთვის აღმოაჩენთ, რომ ეს პრინციპები ყოველთვის თანაბრად არ არის So all გამოვლენილი. three should be present. მაგრამ ყოველთვის რაღაც დოზით სამივე უნდა I'm იყოს. not sure, have you ever heard of the flipped classroom? Something that is გაგიათ coming a bit more from the US now. ამობრუნებული No one ever heard this term, the flipped classroom. წა. So, for example, I'm not sure, have you ever heard of the flipped classroom? Something that is coming a bit more from the US now. ხო, ეკითხება გაგიგიათ თუ არა გადაბრუნებული საკლასო ოთახის, გამობრუნებული საკლასო ოთახის შესახებ, რომელიც რაღაც ეხლა არის პოპულარული ამერიკაში. No one ever heard this term, the flipped classroom. არა რუსკოვკია. I realized in the end it's like PBL, but for a big group. The flipped classroom means that you give tasks to students to do between the lectures, and in the lectures you come together with 100 students. გამოსვლებიდან ხვდები, რომ გონი ეს არის ანუ გადაბრუნებული საკლასო ოთახის მეთოდი არის თითქმის იგივე, რაც პრობლემაზე დაფუძნებული სწავლება, ოღონდ უფრო დიდი აუდიტორიებისთვის. And you actually compare what students have been working on. არო სტუდენტებს ურიგებ რაღაც სამუშაოს და შემდეგ ჯგუფებად იყოფიან და მოდიან და გაჩვენებენ რაზე. You can also give them lectures online. You let them watch things, and then in the lecture you come together to make sense of what they saw. The idea is the same. You have a bit less this collaborative element, but the other elements are there. So I think ხო, ამ შემთხვევაში დიდი ჯგუფის გამო უფრო ნაკლები კოლაბორაციული ელემენტია გადაბრუნებული კლასრუმის საკლასო ოთახის მეთოდში, მაგრამ მაინც ამ დანარჩენი პრინციპები გამოყენებულია რა. so very important. That's why I thought I will start with this, because I think once you understood this, you can always tweak it to a different. ხო, მნიშვნელოვანია, რომ თუ ანუ ამას გაიაზრებ, შეიძლება მოარგოს სხვადასხვა ზომის ჯგუფებს რა. Any questions about this? Any comments? შეკითხვები და კომენტარები ხომ არ გაქვთ? Okay, then let's let it sink in a bit. I want to show you a bit. Yeah. Mimic research, yeah? What it does mean. The whole idea is that we don't treat students as students, but as researchers. And again, it's this idea. კითხვა ვერ გავიგე, მაგრამ ეს პასუხობს, რომ თავი იდეა ის არის, რომ სტუდენტებს არ ვიყრობით ისე, როგორც სტუდენტებს, არამედ როგორც Of let კვლევარებს. them discover a puzzle. და მათ ვაძლევთ საშუალებას, Let them not just learn Rom- this institution. მათ ვაძლევთ საშუალებას, რომ თავის აღმოაჩინონ რაღაცები. უბრალოდ არ ვეუბნებით, რომ ეს არის ინსტიტუცია. Exactly. თვითონ იწყებენ გააზრებას და And გაგებას. research in a simple way, but that they learn, when you come up with a problem statement, I will come back to this term later. In the end, it shouldn't be descriptive, because then it's boring. Describe everything that you know about the European Parliament. Remember, yes, ხო, ანუ თავი ის არის, რომ რაღაც პრობლემა რო შემოგაქვს, მაგ პრობლემაზე ყველაფერი არ უნდა იყოს ცნობილი, იმიტომ რომ მე მოსაწყენი ხდება უკვე. მაგალითად დავალება რო იყოს ევროპარლამენტზე, ევროპარლამენტის შესახებ თუ ყველაფერს ეთყვი, მე აღმოსაჩენი აღარაფერი არ აქვს. yesterday. Some of us were asleep, no? After 5 minutes. But if you ask, why is the European Parliament gaining power in the last 15 years? That's a question that can be. ხო, აი ამოცანა მაშინ ანუ დავალება მაშინ იქნება საინტერესო, დოსო მაგალითად ესეთ კითხვას. რატომ გაძლიერდა ევროპარლამენტი ბოლო 15 წელს? ანუ არაფერს არ გეუბნება ევროპარლამენტის შესახებ, მაგრამ Interesting. Much more interesting მიმართულებას than to describe it. უფრო საინტერესოა. And that's what we mean with mimicking research, that they should go through the process. ასე ხდება რა ქვია კვლევის მიმიკრია. That actually fits very well because I wanted to show you a bit more in practice
how we do problem-based learning in Maastricht. მინდოდა მეჩვენებინა როგორ ვაკეთებთ პრობლემებზე დაფუძნებულ სწავლებას პრაქტიკაში მაასტრიხტში. So how do we use the three principles? როგორ ვიყენებთ ამ სამ პრინციპს? Yeah. Do students have just classes on one topic, on one course a day? Because at our universities, it's quite common that we have students have 3-4 classes on absolutely different disciplines. Yeah. And every time we have to spend a lot of time To to get get them. them concentrated, to get them more attentive. So I think it's a very good comment. Okay, ანუ ამ კითხვის ავტორმა თქვა, რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ უნივერსიტეტებში არის ესეთი შემთხვევა, რომ ლექციაზე, რომელიც ტარდება რაღაც კონკრეტული საკითხის განსახილველად, ყველა სტუდენტი ერთი და იგივე დისციპლინიდან არ მოდის, ანუ რამდენიმე სტუდენტი ყოველთვის, ანუ 3 ან 4 არის სხვა კურსიდან, ანუ არჩევითი საგნები როგორც არა, რომ სხვა კურსზე არჩევით აიღებ და ანუ ამათთვის ხო ძირითადი ანუ მაგათი პროფესიის საგანი არ არის და ესეთ ბავშვებს ყოველთვის უჭირთ რაღაცების გააზრება და გვიან მოყვებიან რა საკითხებს და როგორ უნდა დავძლიოთ, რომ რამდენიმე ბავშვს ყოველთვის ნაკლები ესა აქვს ცოდნა რაღაც საკითხებზე, რასაც განვიხილავთ რა, ანუ არ არის მისი პროფესია ეს. I mean, structurally we are very special because we have a module system. So our courses run for 1 or 2 months. Whereas, for example, I had EU politics now, April, May, and I meet students Tuesdays and Fridays. Tuesday in the morning we have a lecture, then we have tutorials. Friday we have tutorial. ანუ ჩვენთან მოდულარული სისტემა არის, რომ ეს პასუხობს, რომ მნიშვნელოვანია როგორაა სტრუქტურირებული კურსი, იმიტომ რომ მე მაგალითად ვასწავლი ევროკავშირის პოლიტიკას 2 თვიან კურსს და ესენი მაქვს, რა ქვია, ლექციებს ვატარებ დილაობით კვირის 2 დღეს. On Wednesday they have what we call skills. პარასკევს და 4 შაბათს. So it can ერთი არის ლექცია, მეორე არის skills or something else. But for the rest we ნარების focus შესასწავლი. only on one course if they don't have to do research from last year. That's the thing. But I think that helps to keep them focused. But I still think it's a structural difference for us, but it doesn't make PBL impossible in other environments. But it's true, of course, I think that's very important to keep in mind. ხო, ანუ ძირითად შემთხვევაში ისე არის ეს ჩვენი სასწავლო კურსი სტრუქტურირებული, რომ კვირაში 2-ჯერ ტარდებაო და სტუდენტებს აძლევს საშუალებას, რომ საკმარისი დრო ქონდეთ ერთი ლექციიდან მეორე ლექციამდე, ანუ არ გადაიღალონ თუ მანამდე ჩარჩენილი საგნები არ აქვთო. მაგრამ ხო, ეგეთი შემთხვევებით გასათვალისწინებელია, მაგრამ მიმაჩნია, რომ არ იქნება შეუძლებელი PBL-ის გამოყენება მანდ. And it also makes it easier than to form this group feeling, because they only have this one group. They are my EU Politics 2014 April May group, and that really helps to also work on this, tutorials and performance. ხან ჯგუფის ატმოსფეროს შექმნა უფრო მარტივდება, როცა ანუ პატარა ის გვაქვს რა, პატარა ჯგუფები. I think it's a very good question. Which ones would you say, or which subjects do you think it would be more applicable to us than others? მგონი ესეთი რაღაც თქვა, რომ რომელ საგანზე არსებობს თუ არა საგნები, რომელსაც საერთოდ ვერ მოერგება. იმიტომ რომ მგონია, რომ სხვა საგნებს სხვადასხვანაირად შეიძლება მოერგოს ეს მეთოდიო და ამან კითხვა დაუბრუნა, რომ თქვენი აზრით რომელს
მოერგებოდა ნაკლებად ეს მეთოდი. ამან უპასუხა რომ მგონი უფრო პრაქტიკულ საგნებს. ხო, ანუ თუ თქვენი საგანი ევროპულ ინსტიტუციებს ეხება, მიმაჩნია რომ უფრო მარტივი განსახორციელებელია პრობლემაზე დაფუძნებული სწავლების მეთოდი, რადგან შეგიძლიათ ისეთი მასალები გამოიყენოთ, როგორიცაა სტატიები და გადაცემები და ასე შემდეგ. ანუ ხო რა კითხვა მგონი ესეთი იყო რომ როგორ შეიძლება პრობლემაზე დაფუძნებული სწავლება გამოვიყენოთ ისეთ საგნებში სადაც სტუდენტებს რაღაც მანამდე ცოდნა უეჭველი სჭირდებათ ანუ უბრალოდ მიცემული ამოცანის ამოხსნას ეგრე ვერ დაიწყებენ მანამდე ბევრი ფაქტობრივი ცოდნა სჭირდებათ რა და თქვენ თუ ასწავლით ევროკავშირის პოლიტიკაზე კი შეგიძლიათ სტატია გამოიყენოთ მაგრამ თუ მაგალითად გავდივართ ისეთ საგნებს როგორიცაა ფილოსოფია ან ისტორია ან უფრო აი პროფესიასთან ტექნიკური საგნები მან ბევრი ფაქტობრივი ცოდნა საჭირო რომ კამათი და დისკუსია შედგესო რა ანუ ერთი სტატიის მიცემით ან რაღაცა არ ამგონია რომ შესაძლებელი იყოსო რა და ეხა ეს რას saying I come to PBL because the students don't know anything yet. We first have to get them to know things and then we can actually let them actively learn. ხო, ამათქო რომ გამოცდილებაში მქონია ეგეთი შემთხვევა რომ ჩემ კოლეგებს ვთქვათ რომ მე ვერ გავაკეთებ პრობლემაზე დაფუძნებულ სწავლების მეთოდს და აქტიური სწავლების მეთოდს, იმიტომ რომ სტუდენტებმა ჯერ არაფერი არ იციან და ვერ შედგება დისკუსიაო. და ასე რომ ჯერ ფაქტობრივი ცოდნა უნდა მივაღებინო და მერე ჩავრთო ჯგუფურ და დისკუსიურ სამუშაოში. It's a bit of a challenge. But the thing is, I will show you later on there are different kinds of assignments. And I think what's very important, it comes back, I think also Alex mentioned it yesterday, it's very important to define what's the learning objective. And that's the same for the assignments. ხო, მნიშვნელოვანია რაც ამბობთ, მაგრამ მიმეჩნია რომ ასე მნიშვნელოვანია როგორ დავალებას ვაძლევთო. იმიტომ რომ ალექსმაც ახსენა მანამდე რომ ანუ მნიშვნელოვანია რას სწავლობენ ბავშვები, რას სწავლობენ სტუდენტები და მგონი დავალების მიცემით შეიძლება რაღაცას მოერგო მანდ. Is it that you actually want them to first get some basic factual knowledge? Then you can write an assignment that fits this kind of objective. Or is it that you then actually say, okay, we already learned a bit, now we really can go into discussion. Then you can use a different kind of assignment. ხო, ან თავდაპირველი დავალება შეიძლება იყოს ისეთი, რომ რაღაც ძალიან საფუძველი ცოდნა ექნებათ სტუდენტებს და ანუ ამის გააზრებაზე რომ დააფუძნო პირველი დავალება და შემდეგი დავალება რაც იქნება ესე ან პრობლემაზე დაფუძნებული სწავლების მეთოდით გაკეთებული იქნება ანუ ისეთი რომელიც უფრო მეტ ფაქტობრივ ცოდნას მოითხოვს და ანუ მაგას მოარგო რა ანუ პირველი დავალება შეიძლება იყოს ძალიან ცოტა ფაქტობრივ ცოდნას რომ მოითხოვდესო რა What I think is interesting, PBL was developed for medicine. Look at this person, he's pale, he's sweating, these are the conditions. Solve the puzzle. What's wrong with this? ხო, ანუ მნიშვნელოვანი ის არის ასევე რო ვთქვათ რომ PBL-ი ანუ პრობლემაზე დაფუძნებული სწავლების მეთოდი შეიქმნა მედიცინისათვის. ესეთ დავალებებს აკეთებდნენ რომ აი შეხედეთ ამ ადამიანს ფერმრთალია და რაღაც პრობლემები აქვს და ამოხსენეთ რა სჭირს. So that's how PBL was developed. ესე იყო შექმნილი. Lawyers, for example, use it a lot for just making cases. Okay? They go from one case to the next. Okay? ადვოკატები არა სამართლის სტუდენტები, იურისტები იყენებდნენ უბრალოდ საქმეების განსახილვად.
პრობლემებს დაფუძნებულ სწავლებას. I actually think that, for the social sciences, PBL is even better applicable because for us it's about argumentation. And I agree. ხო, ან მიმეჩნია, რომ სოციალურ მეცნიერებებში უფრო კარგად გამოიყენება პრობლემებს დაფუძნებული სწავლება, ვიდრე ტექნიკურ საგნებში. რადგან უფრო მორგებადია სხვა თემებზე. Now, of course, the more you go into the philosophical discussions, the more abstract it gets. But it just means that you have to, slowly guide students from one assignment to the next. ხო, უფრო ფილოსოფიურ საკითხებზე რომ გადადიხარ, ხვდები, რომ მეტად აბსტრაქტული ხდება ეს საერთოდ დისკუსია. მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ის პრინციპი არ უნდა დაკარგო, რომ ამოცანის პასუხის საპონად პატარ-პატარა ნაბიჯებით მიიღარ. To get to the abstract level. და ამ პატარა ნაბიჯების შემდეგ უნდა შეძლო თუ გჭირდება აბსტრაქტულ It's not impossible. დონეზე ასვლა. At the same time, what I discovered was very important that you vary the kind of assignments. If you only always have fact-finding assignments, at some point everyone's bored. ხო, ესეთი მნიშვნელოვანი რაღაცა მომაჩნია განსაზღვრებით, რომ დავალებები სხვადასხვა ტიპის უნდა მისცე ყოველთვის, იმიტომ რომ თუ რაღაც ფაქტის გამოცნობის დავალებებს აძლევ ყოველთვის სტუდენტებს, შემდეგ ეს მოსაწყენი ხდება. So the goal shows, we do a bit of, let's learn some facts, but there is, again, they learn the facts by solving a puzzle. For example, I gave them one. მნიშვნელოვანია, რომ ფაქტი არ უნდა ვასწავლოთ ესე, როგორც პროსტა ფაქტიო, ფაქტებს სწავლობენ ამ ფაზლის აწყობის პროცესში. One assignment that we're looking at in the end is about the Maastricht Treaty. Two quotes. Kohl is saying this, the British are saying this, and the outcome was. ხო, ერთი დავალება მქონდა მაასტრიხტის შეთანხმება რაღაც ევროკავშირის დაფუძნებელი ის არის მგონი. და ვიცოდით რომ ბრიტანელები ამას ამბობდნენ, ვიღაცა ამას ამბობდა, საბოლოოდ რა შედეგი დადგა. How can we make sense of that? The whole idea is that, they first learn a bit what's the Maastricht Treaty, what did it contain, but also how did it get there. So I think it's always this balance. ხო, მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, მაასტრიხტის შეთანხმება რაც შეიცავს, მაგრამ ასევე ვიაზრებდეთ, როგორ მოვედით აქამდე, რა პროცესმა მიიყვანა პოლიტიკოსები იქამდე, რომ მაასტრიხტის შეთანხმება დაეწყო. Balance of having factual knowledge and being able to link it to a puzzle. Does that answer your question? ხო, ეს არის, რომ ამ პროცესში ხვდებით, რომ საჭიროა ვიცოდეთ ფაქტობრივი ცოდნაც და კავშირი დავადგინოთ შედეგთან და ამოცანის But also perhaps come back at the end to this. Okay? დაუბრუნდებით. So how do we do in practice? როგორ განახორციელოთ პრაქტიკაში? It's not only that our students have a model system, but I meet my students for 2 hours. And we split these 2 hours in a pre-discussion and a post-discussion. 2 საათიანი შეხვედრები მაქვს სტუდენტებთან და დისკუსიამდე და დისკუსიის შემდგომ ნაწილებად ვყოფ ამ ჩემს ლექციაზე. So the whole idea, and I think that's the important thing about problem-based learning is that students engage with the puzzle before they actually read and research. And that's what we do in a pre-discussion. დისკუსიამდელ პროცესში ვაკეთებთ იმას, რომ სტუდენტები ეხებიან ამ ფაზლს, ანუ ამოცანას იქამდე, სანამ დაიწყებენ მის ამოხსნას და წაიკითხავენ ფაქტობრივ ცოდნას ანუ კვლევას, რომ გამოიყენონ ეს ამოხსნისთვის. We start with a problem. And პრობლემით I realized I ვიწყებთ. always talk about problems, especially my first year students were always like, there are so many problems in the world. Then I realized, well, I should actually call it puzzle. ხო, გამოსვლებით ვიცი, რომ სულ ლაპარაკო პრობლემებზე და პრობლემებს ვეძახი ამ რა ქვია ამოცანებსა და ხვდები, რომ ჯობია ფაზლი დაუძახო, ვიდრე პრობლემა, იმიტომ რომ სტუდენტებმა ერთხელ მითხრეს, რომ რამდენი პრობლემა გქონიათ. Because we might problem in a social science, but way of talking. There's something I don't understand. That's my problem. რაღაცას ვერ ვიგებ და For ეგ some time, არის our students პრობლემა. always thought, oh no, it has to be real world problem. I don't have money, I can't buy food. This kind of problem. But I think it's important to consider it's puzzles. We start with a puzzle. And again, we have this paper that's just one example of how we do it. So students come together, look at this, and they do the pre-discussion.
idea is that the whole group of 15 students looks at these two questions. ანუ ესე პრაქტიკას ხსნის ახლა როგორ გამოიყენება ეს მეთოდი, რომ სტუდენტები 50 სტუდენტის შემდგარი ჯგუფი მოდის, თეთრი ბურსლები აქვს მგონი და ყველა უყურებს ორ შეკითხვას დაფაზე. What do we know? And what do we have to know to solve the problem? რა ვიცით და რა უნდა ვიცოდეთ, რომ ამოვხსნათ ეს პრობლემა. What is it that we have here? What do we know about this thing? რა ვიცით What ამის do we want შესახებ to find out and how do we get there? და რა უნდა გავიგოთ, რომ That's the research process. ანუ რა ვიცით და რა უნდა გავიგოთ და როგორ უნდა გავიგოთ. ეს არის კვლევის პროცესი. And the idea is, I will later on show you the steps. In the end, what we saw, it's very difficult to say to 15 first year students, this is your trigger, sit in this room, come up with learning objective. ხო, შედარებით რთულია, რომ 55 სტუდენტს უთხრა, რომ აი ესა ტრიგერი და აი ხავე მოიფიქრეთ რა უნდა განიხილოთ. I'm sometimes joking, even if I would do this with some staff members, that would work. But we realized that it helps, especially groups who are not used to engage in active. ახლა ზოგჯერ მიფიქრია, რომ კოლეგებს რო გავაკეთებინო, ისინი მაინც თუ შეძლებენ ხოლმე ეგრევე სწორი გზით წასვლასო. მაგრამ ხვდები, რომ ეს გვეხმარება ჯგუფის ატმოსფეროს შექმნაში და ჯგუფური მუშაობის შექმნაში. To give them a bit of structure. And that's why Masters we use the 7 steps. And the first 5 steps in the end. ხო, ანუ მაგრამ საშუალება უნდა მივცეთ, რომ ჯგუფმა სტრუქტურა ჩამოიყალიბოსო რა. და ამისათვის მასტრიხტს შემუშავებული აქვს 7 ნაბიჯიო რა. და ეს 7 ნაბიჯი I'm არის just there for the group to decide on learning objectives. What's the puzzle? What are the questions? რა არის puzzle და რა არის This შეკითხვა. normally takes approximately 40-50 minutes. დაახლოებით 40-50 Depends a bit how good the group also works together. დაახლოებით ამ puzzle-ს ამოხსნებს 40-50 წუთი ისჭირდება ხოლმე და დამოკიდებული ამაზე რამდენად კარგად მუშაობს ჯგუფი ერთმანეთთან. How focused they are? Yes. Exactly. It's a group. It's a collective effort of the group. კოლექტიური შრომა იდება puzzle-ს ამოხსნაში. Let's say it this way. They always formulate questions differently. One comes from the left, the other from the right, but they look at the same thing. And that's, I have to define what is it actually we want to discover. If I write learning object assignments the first year, they are a bit more open, and you see that groups go in different directions. At the same time, with experience and revision, you manage actually, I'm surprised, we run 25 groups at the same time in new projects. There's not so much variation. ხო, კითხვა მგონი იმაზე იყო, რომ სხვადასხვა ინტერპრეტაციები როცა ხდება პრობლემის, აი როგორ გადავწყვეტ ეგ პრობლემაა და ესეუბნება, რომ თავიდან უფრო შეიმჩნევა სხვადასხვა ინტერპრეტაციები, ანუ ერთი ბავშვი მარჯვნიდან მოდის, მეორე მარცხნიდან, ერთი და იგივე რაღაცას უყურებენ, მაგრამ სხვადასხვა კითხვებს ხვდიან საერთოდო რა. და პირველ წელს ჯგუფი, ანუ ბევრი ვარიანტიდან მაინც ახერხებს ძირითად შემთხვევებში, რომ ერთი კითხვა დასვას. მაგრამ ყოველთვის მაგალითად ამ ერთი და იგივე პროექტს ვაკეთებ 25 ჯგუფთანო, მაგრამ ანუ ყველა ერთი და იგივე გზით მიდისო რა, დიდი ვარიაცია არ არისო. ასე რომ ეგ პრობლემას არ წარმოადგენს, რომ რადიკალურად განსხვავებული ინტერპრეტაციები იქნება ამოცანის. Let's say if they don't fully go off track. And the problem comes in. ხო, ანუ მხოლოდ იმ შემთხვევაში ხდება ძალიან განსხვავებული ინტერპრეტაცია, როდესაც დისკუსია მთლიანად აცდება სწორ The only problem is learning. We are not supposed to give the literature to students, but they are supposed to go to the library to find it themselves. ერთ-ერთი მიდგომა ის არის, რომ ლიტერატურას ჩვენ არ ვაწვდით სტუდენტებს, ანუ პირდაპირ არ ვეუბნებით რა უნდა წაიკითხონ დიდიან ბიბლიოთეკაში და თვითონ დაიპოვონ რა ინფორმაცია სჭირდებათ. In practice, we have 360 students in the first year. If they all would go to the library and look for themselves, it doesn't work really, especially because our library is not so big. So we actually give them the literature.
In the second year, they are a bit more flexible, where they then really also have to look for the literature themselves. ხო, ანუ ძირითადად სწორი პრაქტიკა ესეთია, რომ სტუდენტებს არ უნდა მისცე ლიტერატურა და თავის თუ უნდა იპოვონ მასალები, მაგრამ პირველ წელს 360 სტუდენტი ყავს ხოლმე და ანუ ყველას რო უთხრათ რომ წავიდეს ბიბლიოთეკაში, არ იმუშავებს, იმიტომ რომ პატარა ბიბლიოთეკა აქვს და ყველა ერთად ვერ იპოვისო რა. ანუ 360 ეგზემპლარს ვერ იპოვიან რაღაცების, ხო და აი მეორე წლიდან უკვე პრომოქნილი გრაფიკები გვაქვს და შეგვიძლია რომ ეგრე გავაკეთოთ, რომ სტუდენტებს არ მივცეთ ლიტერატურა და თავისით იპოვონ მასალები. So that's again, it should actually not be according to the pedagogy, but in practical terms. That's how we have to deal with it. ხო, პრაქტიკაში განხორციელებისას ანუ ლოჯისტიკურად შეუძლებელია რომ პირველ კურსზე 360 ბავშვს არ მისცე ლიტერატურა, მაგრამ ხო, გვიწევს რა. Yes. And we have traditional exams. I actually showed yesterday some. For example, one was at the multiple choice and 2 essay questions. ჩვეულებრივ გამოცდებს ვატარებთ ღია კითხვებით და რამდენიმე ასარჩევას ვხდას. But I think, and that's, we actually had a big discussion about this, because in the PBL literature they say you should have a progressive exam. You know, you always give the same, you should see how students learn. I personally think, problem-based learning is a way of learning. An exam is then there to check did someone learn or not. But for example, what I also see, the multiple choice exam is there for factual knowledge testing. But actually, the interesting part is the essays. Did they actually... გამოცდების ტიპზე ეკითხეს, რომ ანუ პრობლემას დაფუძნებულ სწავლებას რამდენად საკუთრებული გამოცდები ხო არ აქვსო და ამათხრა რომ შემთხვევაში რაღაც პროგრეს გამოცდაში უნდა ჩანდეს ფიქრის პროცესიო, მაგრამ არ გვაქვს რა ეგეთი და ვაკეთებთ რამდენიმე ასარჩევი პასუხები რაც არის, მან ვამოწმებთ რა ცოდნა მიიღო, ფაქტობრივი ცოდნა რა მიიღო რა და აი ესეში შეგვიძლია დავინახოთ ფიქრის პროცესიო რა. Learn how to argue. ანუ კამათი როგორ შეუძლიათ. But some actually do quite nicely. პირველ კურსელებს უჭირთ, მაგრამ რამდენიმეს მაინც კარგად გამოსდის რა. I think, then it also depends. Again, you have to define what's the learning objective of the course and how does it fit with the instrument and the assessment. ხო, პირველ რიგში უნდა იაზრებდე, რომ რა არის მიზანი კურსის და მერე დავალებას მეცხრეთ გქნდება. So our group discusses for 50 minutes approximately. Students formulate questions. And again, the skill for the first years is, are you able to actually write down what you mean? ჩვენი ჯგუფი ძირითადად შემთხვევაში 40-50 წუთი დისკუსია აქვს და შემდეგ აკეთებენ კითხვის ფორმულირებას და მთავარი უნარი რაც გამოვლინდება არის ის რომ შეგიძლია თუ არა ჩაწერო ის რასაც გულისხმობ. Not many of us master the native speakers. About this we have a lot of discussions. First years have to realize that the how question is not the same like a why question. But it's important learning. ხო, ანუ მეტასობა არ ვართ ინგლისურის ანუ მეტასობისთვის ინგლისური მშობლიური ენა არ არისო რა. და პირველ კურსელებს ძირითადად იმის გააზრება ვუწევთ, რომ მგონი ისა You have to realize that the how question is not the same like a why question. But it's important learning experience in the end for them. So we spend actually a lot of time in the first year just making sure we all understand the learning objective. მგონი პირველივე რაც მოგივა შეკითხვა თავში, ძირითადად შემთხვევაში ის არ არის ზუსტი და ეს ჭირდება რა დამუშავება. რომ კარგად გადმოსცე. The same way. We actually formulate and write down what we learn. ფორმულებას უკეთებ შეკითხვებს და ჩაწერა. So after that students go home and they have to self-study. ამის მერე სტუდენტები სახლში მიდიან და თვითონ უნდა ისწავლონ. In Maastricht, I have my course on Tuesday, Wednesday, Thursday they have self-study on Friday. ხო, მასტრიხტში
სამშაბათს მაგ ლექცია, 4 შაბათს და 5 შაბათს. ოთხ შაბათს და 5 შაბათს სახლში უნდა ისწავლონ და პარასკევს The whole idea ბრუნდებიან. master is that 8 to 10 hours students spend on self-study. And that's, I think, especially if you're a student that თავი მიდგომა მასტრიხტში ის არის, რომ 8-დან 10 საათი უნდა ხარჯოს სტუდენტმა სახლში სწავლას. are not used to it. 8 to 10 hours that they have to spend on their own on answering the learning objectives, engaging with the literature, looking for sources. ხო, ანუ ეს 8-დან 10 საათამდე უნდა დაეთმოს მეცადინეობას, კითხვების დასწრებას და პასუხების გაცემას, ლიტერატურის წაკითხვას და მასალების მოძიებას. And that's, I think, something we also always point out to our students. We meet for 2 hours, we meet for 2 hours, so 4 hours in total per week. But actually, most of the work you do at home. Or ხო, ანუ სტუდენტებს ყოველთვის თავიდან ვეუბნებით, რომ კვირაში 4 საათი ვხვდებით, 2 სამშაბათს და 2 პარასკევს, მაგრამ სინამდვილეში უფრო მეტი სამუშაო არის სახლში the library. და Sometimes they ბიბლიოთეკაში. form small working groups again. But the idea is that ზოგიერთი ესე აკეთებს, რომ პატარა სამუშაო ჯგუფებს the self-study is a very important step. Your students first individually try to answer the learning objectives. ხო, ძალმშოვანია, რომ სტუდენტებმა ინდივიდუალურად შეძლონ სასწავლო მიზნებისთვის პასუხის გაცემა. Then they come back and we have Should a they- close discussion. ბრუნდებიან და გვაქვს And დისკუსიის the whole idea is we have შემდგომი the two students coming content. together, we have a chair, and we go through the learning objectives. სტუდენტები მოდიან, სკამი გვაქვს და მივდივართ სასწავლო მიზნებთან, And we compare Da- the answers. ვადარებთ And we actually see, okay, პასუხებს what are the factual things that we still don't understand. და ვიგებთ რა არის ფაქტობრივი ინფორმაცია, რასაც But even Either- more so, ვერ in ვიგებთ terms of argumentation, do we agree or disagree? და ვიგებთ, ანუ For ვეთანხმებით თუ example, არა there ერთმანეთს. again, I really had to learn my first year sometimes to listen to each other. Because they all excited, everyone found an answer, everyone reports back. ხო, თავიდან ანუ სტუდენტებს უჭირთ, რომ ერთმანეთს მოусმინონ, იმიტომ რომ ესეთი იმით მოდიან ემოციით, რომ ყველა მიპოვა პასუხი და ყველას თავისი პასუხის თქმა უნდა. თუმცა სინამდვილეში უნდა დააცალონ ერთმანეთს. And sometimes they don't see that actually, you said black and you said white, and you have a disagreement. So I think it's also then nice because they have to learn. ხა ზოგჯერ ვერ იაზრებენ, რომ უბრალოდ მოვიდნენ და ერთმა თქვა, რომ შავი და მეორემ თეთრი და უბრალოდ ვერ ხედავენ, რომ უთანხმოება აქვთ და Also how to listen to each other, how to react to each other. And how to მოსმენა adapt და and how- ერთმანეთის პასუხებზე რეაქცია სწორი მხრით როგორ უნდა გააკეთონ, what მაგასაც someone სწავლობენ. just said. What I think is very important, and this is something we ignored for some time, Master, but we realize it's very important, is in the end, at the end of the post-discussion, there should be a reflection on how did this process go. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა, რასაც მასტრიხტში თავიდან ცოტა ვაიგნორებდი, ის არის, რომ დისკუსიის შემდეგ რეფლექსია, რომ ანუ როგორ წავიდა პროცესი მაგის განხილვა ხდებოდეს. Did we miss something in the learning objectives that we, after engaging with the Sure. literature, actually saw is very important to know? რამე ხო არ გამოგრჩა So what is სასწავლო actually მიზნებზე. that we missed? What is it that we want to change in the way we work together? So I think this reflection step is very important. Again, giving positive feedback to students, saying, yes, I know you were struggling. ხო, ანუ აუცილებელია დისკუსიის შემდეგ რეფლექსია გავაკეთოთო, იმიტომ რომ გავიგოთ რამე სასწავლო მიზანი ხო არ გამოგრჩა, რატო გამოგრჩა და ასევე ძალმშოვანია, რომ პოზიტიური შეფასება გავუკეთო, რომ აი კი ვიცი, რომ This part of the text. But actually, the other rest you did really well. ანუ შეიძლება სტუდენტს მაგასაც უთხრაო, რომ კი ვიაზრებ, რომ ამ ტექსტის ამ ნაწილის გაგება გაგიჭირდა, მაგრამ აი დანარჩენ ნაწილებში ყველაფერი ზოგიერთი კარგად გააკეთა. To let them give feedback on how it worked. And also, sometimes reassure them. რო გააგებინა როგორ ანუ სტუდენტს რო გააგებინა როგორ წარიმართა პროცესი და როგორ მიიღო. Yes, it's a process. You don't, master everything the first time. Sometimes you again have to try. და თან უნდა შეეგო სტუდენტი, რომ პროცესი ეგეთია, რომ ყველაფერი პირველ ჯერზე არ გამოდივა და ვერ დაოსტატდები და დრო სჭირდება მაგას.
ხო ზოგჯერ ქვია ზოგჯერ ეს უნდა მისცეს შანსი რომ წარუმატებელი იყოს რაღაც ჩააფლავს მაგის შესაძლებლობაც უნდა Like, ქონდეს this didn't work out at all. Why? Let's look at it. What did we do? Why did it not work out? ხო ანუ ვაფშე ანუ ეს შეიძლება თქვა რომ საერთოდ არ გამოვიდა რის გაკეთებაც გვინდა და მაგრამ მე აუცილებლად უნდა დაიწყო მაგის განხილვა რატო არ გამოვიდა Again, I think sometimes it's a very important process for students in order to also get feedback on what they do. ხო ანუ უკავშირნების შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია After the post discussion, so that takes normally an hour, we have 10 minutes break, and then we start the next pre-discussion. And that's how we go throughout the course at the end. ესეთი ციკლია რომ დისკუსიის შემდეგი განხილვის შემდეგ გვაქვს 10 წუთიანი შესვენება და მე ისე ვიწყებთ დისკუსიამდე განხილვას და ანუ წრეიკვრება არა Let me check the time. Okay, yeah, that's fine. I already mentioned the 7 steps. შვიდი ნაბიჯი უნდა ვახსენო What we და have asked again to support this group work is that we brought, in the end, try to break it down a bit more for students. To say, yes, we have a pre-discussion, we have the self-study, the post-discussion, but how we also, we as researchers, in the end, go through this pre-discussion stage. This idea of how do we come up with a puzzle and in the end, the questions we want to ask. And in the end, our students always do the same. The first thing. მასტრიხტში ყოველთვის ვცდილობთ რომ სტრუქტურას ორიანტს გავაგებინოთ რომ აი ესეთი კურსი გვაქვს რომ ვაკეთებთ დისკუსიამდელ განხილვას, დისკუსიის შემდეგ განხილვას და ამ 7 ნაბიჯს ვუსახავთ თუ როგორ უნდა მივიდნენ კითხვის დასვამდე. მაგრამ ყველა სტუდენტი თავიდან აკეთებს ერთ და იგივე რაღაცას. Yes, and I gave you this text again. რომ ტექსტს აძლევ და ტექსტს შეხედავენ. Again, none of us is native speaker necessarily. We just ხო, ანუ გასათვალისწინებელია რომ არც ერთი არ ვართ ინგლისურის არც ერთისთვის არ არის ჩვენთვის ინგლისური მშობლიური do we ენა. all understand the same? Do we literally understand the text? Are there words that we don't understand? In case there are pictures on the other side, we look at this thing and just try to figure out what is it? Okay, so the first thing is just let's make sure we have the same starting position. ხო, თავიდან ანუ ამ ენის ბარიერი არ არის, მაგრამ ანუ მშობლიური ენა რადგან არ არის ინგლისური, პირველი ნაბიჯი ის არის, რომ ტექსტს რო ვაძლევთ, უნდა ვიცოდეთ უეჭველი, რომ ყველა ანუ სიტყვით გაიგო რა ეწერა რა. ფოტოც არის ზედ და ანუ ამ ფოტოსაც რო უყურებენ, ყველაფერი უნდა გაიგონ. საბაზისო დონეზე ყველა სიტყვა უნდა გაიგონ, რომ ყველას თანაბარი საწყისი ქონდეს. Then the second step comes, and that's actually ეს ხო პირველი ნაბიჯი, მეორე ნაბიჯი არის, that's რომ where most students struggle. So What's the problem statement? What's მეორე ნაბიჯი, სადაც უმეტესობა სტუდენტს უჭირს, არის პირობა რა არის რა, ამოცანა რაში მდგომარეობს, პრობლემა რაში მდგომარეობს. რა არის for some time puzzle? I made the mistake. I named my assignments. For example, for this one I had a tempo being stronger than a tree. ხო, თავიდან ესეთ შეცდომას უშვებდი ხოლმე, რომ ფურცლებს სადაც ურიგებდი, დავალებას სათაური ქონდაო რა. ერთ-ერთ დავალებას ქონდა სათაურიო, რომ ტაძარი რატომ არის უფრო ძლიერი ვიდრე ხე. Only making sense for me and perhaps some other EU nerds. ხო, და ანუ ეს სათაური მარტო ჩემთვის იყო მნიშვნელობის მქონე და კიდე რამდენიმე ევროკავშირზე გაგიჟებული ადამიანისთვის რა. But for first year students that didn't mean anything. და ანუ პირველ კურსელებს არაფერს არ ნიშნავდა და But there was a typo. So they just took it as a problem statement. And of course the whole rest of the pre-discussion collapsed because ხო, ანუ პირველ კურსელებისთვის ეს არაფერს არ ნიშნავდა, ტაძარი უფრო ძლიერია ვიდრე ხე, არაფერს არ ნიშნავდა. მაგრამ ანუ ამოცანის პირობად ირჩევდნენ ამას და იაზრებდნენ რას ირჩევდნენ პირობად და მაგის გამო დისკუსიამდელი განხილვა ჩამეშალა რა. it just didn't have any meaning. და რა ანუ უნიშნელო რაღაცაზე ლაპარაკობთ. ამის გამო
ამის გამო ეს სათაურები საერთოდ მოვაცილე და დავნამრეო რა დავალე. And in the end, they have to discover what's the puzzle. ხოდა ამის გამო მათ უწოდოთ რომ თავის თაღმოეჩინათ რა იყო Whereas the ფაზი. tutor always put special emphasis, for example, on is a puzzle has to have something interesting in it. It can't be descriptive. Okay? ახლა თავი მიდგომა ისაა რომ ამოცანას რაღაც საინტერესო უნდა კონდეს. არ შეიძლება იყოს უბრალოდ აღმწერი რაღაცის. Again, for the European Parliament, the structure of the European Parliament is not a problem statement. მაგალითად თუ ლაპარაკობთ ევროპარლამენტზე, ევროპარლამენტის სტრუქტურა ვერ იქნება ამოცანა. იმიტომ რომ არ არის საინტერესო, ანუ აღწერა შეიძლება ევროპარლამენტის ამოხსნა არა. But again, that's actually quite interesting because we can practice with them also what are good research questions for the papers that we write later on. Okay? Descriptive research questions are not necessarily good research questions. ხო, აღმწერი საკვლევი კითხვები არ არის კარგი საკვლევი კითხვები. And that's the same what we do with the problem statement. Making sure we have a puzzle. And there's something that we find interesting, something that we find relevant to ask. ხო, რაღაც რელევანტური We შეკითხვა then უნდა. always put the problem statement on a whiteboard. შემდეგ პრობლემას დაფაზე დავწერთ. Start to brainstorm. Okay, so what do we know about this problem statement? What assumptions do we have based on our pre-know? და მე ჩამოვწერთ რა ვიცით წინასწარ, რა გუგონია რო არის And what kind of things do we actually want to find out? და მე ვისი გაგება გჭირდება. ამას ჩამოვწერთ. After that, we structure the brainstorm. We try to see patterns. Okay, there are a couple of how questions, a couple of why questions. შემდეგ რაღაც როგორ და რატომ კითხვების საშუალებით რაღაც სტრუქტურას და ნიმუშს ვადგენთ, რაღაც კავშირებს. We try to group the brainstorm. ხო რაღაც brainstorming-ს ვაკეთებთ და ვცდილობთ Yeah, that's something again the first is need a bit more assistance with. ხო პირველ კურსელებს უფრო მეტი დახმარება სჭირდებათ ამ პროცესში. You see the second year students quite automatically, but the first years need assistance. მე with კურსელს that. უფრო ავტომატურად აკეთებენ და And after that, we use the structured brainstorm to formulate our learning objectives. ამის შემდეგ რა ქვია სტრუქტურის ჩამოყალიბების და რაღაცა პატერნების დანახვის შემდეგ ვცდილობთ რომ გავაკეთოთ სასწავლო მიზნების ფორმულირება. And students go home and they shall look for sources. Come back and report back. ამის შემდეგ სტუდენტები სახლში მიდიან, ეძებენ And we მასალებს have a post discussion. და რო ბრუნდებიან თავიანთი პასუხებით გვაქვს დისკუსიის შემდგომი განხილვა. Yeah, our learning objectives. So that's more or less how we do it in practice. ეს არის უფრო პრაქტიკაში როგორ ვაკეთებთ. Any questions about რამე შეკითხვა ხო არ გაქვთ the cycle or the 7 steps? ციკლის და 7 შეკითხვის 7 ნაბიჯის შესახებ. Yeah? If there is clear, very good. That brings me, we nearly go to the practice. But first, I just wanted to spend a couple of minutes to talk about the different roles. Because I think it's very important to consider again, students have active roles. რაღაც ბოლო წუთები მინდოდა და დავეთმო როლების შესახებ საუბარში, რადგან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ სტუდენტებს აქვთ აქტიური როლები. So I'm there as a tutor, but I have a student chairing the meeting. ხო, ანუ არის ტუტორი იქ, მაგრამ That's სტუდენტებს on the one hand sharing in terms of content, but for example also making sure that everyone has space to talk. ტუტორის ვალდებულება ისაა, რომ ყველას აქვს სივრცე სალაპარაკოთ, მაგრამ პროცესი სტუდენტებმა We're ხდება. trying to moderate the group, making sure we're done after an მოდერაციას hour აკეთებს. and we don't drag down forever. So then, მოდერაციას აკეთებს და რაღაც დროის ლიმიტსაც აწესებს, რომ 1 საათს არ უნდა გადასცეს მსჯელობა. ideas really the students learn how to share. Sometimes with students do wrong, they come into the classroom and the chair immediately says, yeah, we're learning objective 1. And I'm just like, no, wait. We just arrived here. Give us 1 or 2 minutes, to revise. ხო, ზოგჯერ სტუდენტების ტუტორი აკეთებს იმას, რომ სტუდენტები რომ მოდიან, ზოგიერთი ეგრევე სკამს იღებს და ანუ დგავს სკამს და ეგრევე მსჯელობაზე გადადისო რა. როცა სინამდვილეში, ანუ ჩემი მოვალეობაა, რომ უთხრა, რომ რაღაც ანუ
ჯერ დავსხდეთ და მოუწესრიგეთ და მერე დავიწყოთ მჯელობა რა. ცოტა შეცვლინება გვაქვს. Let's talk a bit of how it's going. Perhaps we should write down the problem statement again because that's our overarching theme. And then slowly we go from one learning objective to the next. ხო, ნელ-ნელა გადავდივართ ერთი სასწავლო მიზნიდან მეორეზე. So these are kind of things that are very practical skills. პრაქტიკული უნარებია, რომელსაც სტუდენტები სწავლობენ. Especially when ნოუთების ჩაწერა, განსაკუთრებით დაფაზე. the first years always write everything in one column, huh? All the პირველ კურსელები ყოველთვის ერთ წკრივში წერენ ყველაფერს. The second years already realized it's much better to cluster immediately, to visualize. მერე კურსელებს უკვე გააზრებული აქვთ, რომ რაღაც კლასტერების და ვიზუალიზაციის დიაგრამების შედგენა დაფაზე უფრო The mind map in the mind map. გონების რუკის შედგენა And this way also you see students learn from each other. ანუ აქ იმას ვხედავ, რომ სტუდენტებს ერთმანეთისგან სწავლა One student შეუძლიათ. shows the others and they have, oh, it's so much more useful. So they try it next time as well. ხო, ერთ სტუდენტი თუ გააკეთებს, მეორე რომ დაინახავს და ხვდება, რომ გამოსადეგი რაღაცაა, თვითონ წერს. And yeah, I mean, it's never perfect. But in the end, არა ეს უყოფილი პრაქტიკა, მაგრამ to read the word. ნელ-ნელა ისინი ყოველთვის ივითარებენ ერთმანეთისა და Even more important for ერთმანეთისაგან სწავლითა და ჩემი მიერ მიცემული ფიდბექით. us is that we as active learning instructors are facilitators. And that's also something I think that will come back very მნიშვნელოვანია გავიაზროთ, რომ ჩვენ როგორც აქტიური სწავლების ინსტრუქტორები ვართ ფასილიტატორები. much also what Alexander will talk about the blended learning. ანუ ამას დაუბრუნდები და განვიხილავთ შემდეგშიო. და ასევე ალექსანდრე გილაპარაკებათ შერეული სწავლების შესახებ. I'm not the lecturing expert. I'm the one sitting there biting my tongue and in the end waiting for my students to get there. ხო მე არ ვარ ლექციების ჩატარების ექსპერტიო რა. ყოველთვის როცა ლექციაზე ვარ ენის კბენით ვზივარ და ველოდები მომენტს როცა სტუდენტები თავისით მივლენ სწორ გზაზე რა. Sometimes asking them questions to push them a bit. და ზოგჯერ კითხვებს უსვავრო ცოტა ბიძგინებს Okay, რა. they need a bit of help. თუ ცოტა დახმარება But the whole idea მაგრამ is I should never answer the questions. მთელი იდეა ის არის რომ კითხვაზე პასუხს არ So ძოს normally when they ask me a question, I always answer, so why would you ask us then? როცა კითხვას მისვენ ჩემი πასუხი ყოველთვის ესეთია რომ რატომ კითხე ეს Let's see what the group thinks მოდი about that. ნახოთ მთელი ჯგუფი რას ფიქრობს ამაზე But this really helps them. მაგრამ ეს ეხმარება რადგან I'm not in the center of attention, but it's them. რადგან ყურადღების ცენტრში მე არ ვარ და თვითონ ჯგუფში მიმდინარეობს კითხვაზე პასუხის პოვნა. So I think that's very important to keep in mind. I'm always joking that most of the time, also at conferences, when I talk about active learning, we totally ignore what we're preaching. And that's why I thought actually it would be much more interesting for us to practically try one assignment. I realize again, ხო, ანუ კონფერენციებზეც და ესეთ შეხვედრებზეც ყოველთვის მეფიქრება, რომ ქადაგებსავით იმასო რა. ანუ ინფორმაციას რაც მინდა რომ გადმოგცეთ, რაღაც ქადაგებსავით გავნდისო და პროსტა გიყვარვითო რა და მგონია რომ ერთხელ კარგი იქნებოდა რომ ჩვენ თვითონ გვეცადა რომელიმე დავალების გაკეთებაო რა თვითონ კოლეგებს. and we have different contexts and everything. And I just wanted to show you in the next half an hour what we do in Maastricht. Okay? და დანარჩენ ნახევარ საათში მინდა რომ გაჩვენოთ როგორ ვაკეთებთ მასტრიხტში ამას. Each one of you got one assignment text. თითოეულ თქვენგანს გაქვთ დავალების Each of you ტექსტი has this little sheets of paper, huh? და პატარა ნომრიანი And then what I want you to do is simulate the pre-discussion. So the first მინდა რომ გავაკეთოთ დისკუსიამდელი განხილვის thing სიმულაცია. we'll do, we'll form the groups. შექმნით And my ჯგუფებს. whole idea was that we mix a bit. So that ჩემი we actually, იდეა იყო რომ ცოტა შერეულად ვიქნებოდეთ. get to know the others a bit. Well,
თან ერთმანეთსაც გაიცნით. Then read the assignment text. წავიკითხავთ დავალების ტექსტს And then და again we do the first 5 steps. We pre-discuss the assignment and I will again put them up. I think. და ამ ხუთი ნაბიჯით მივყვებით. And I would ask each group და თითოეულ ჯგუფს come შევეკითხავი. up with a problem statement and 3 learning objectives. თითოეულ ჯგუფს ვკითხავ, რომ მითხრას ამოცანის პირობა, პრობლემის პირობა და 3 სასწავლო მიზანი. And after 20 minutes we'll come together and then compare. 20 წუთის შემდეგ ერთად მოვალთ და შევადარებთ რეები მოვიფიქრეთ. I will also be in the room so in case your group gets stuck, just wave and I will ოთახში ვიქნები და თუ სადმე გაიჭედებით, ფურცელი დავიქნიეთ და მოვალთ. come and in the end we can talk about what's happening. I would suggest we do group 1 here, group 2 here, group 3 there at the back, group 4 here,